ბოქლომიც დაუდია, ნახე, გზაც მოუთხრია. აი, ფეხით ავიდეთ. გზა, რომელიც ყვარელი თელავის მაგისტრალიდან სიმაღლეს მიუყვება, უკანონო დაშენებულ კომერციულ ობიექტამდე მისასვლელად რამდენიმე წლის წინ გაიყვანეს. რაც აქ მძიმე ტექნიკამ თვეების განმავლობაში იარა, ძნელი დასაჯერებელია, მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას ვერ შეემჩნია. ეს არის ამების ცერი, ეს არის ის მშენებლობა, ლომიძემ რომ წამოიწყო და გაჩერდა. ამის თავზე უნდა იყოს ეკლესია, ისტორიული ტაძარი. ეს გზა ტაძრამდე არ მიდის. ეს გზა მიდის ფულიანი კაცების თავნებობისა და სახელმწიფო უწყებების გულგრილობის მწვერვალზე. ოღონდ მწვერვალი სადღაა? იქ ახლა თავმოჭრილი მთა და ვინმე ვანო ლომიძის სრულიად გაუგებარი ნაგებობა, ნახევრად აშენებული ფილარმონიაა. ეს შენობა რომ ააშენეთ, მშენებლობის ნებართვა გქონდათ? რა შედება ავაშენეთ? ზემოთ იმხელა რაღაც რომ არის აშენებული. რა არის აშენებული? არაფერი არ არის. ორი სართულია აშენებული, როგორ არა? ვიდით ხარ, კაცო, თუ იქიყავი არა დახე. დარბაზივით რომ არის უზარმაზარი სივრცე აშენებული. ლოგირია გაშენებული. დიახ, ეს დარბაზია. რა ვიცი მე რა არის, თქვენ შეიძლება სპა და საუნა გააკეთოთ, მაგრამ დარბაზია დიდი კი? და შიგნით შეხვედი? შიგნითაც შევედი და ვნახე, დიახ. ვერა დახეთ რომ შიგნით არის სტოიკები და ბაღლა იწერს, ფიცრებს რომ არავის ჩავარდეს დაბლა. ეგ რაც ააშენეთ, მაგის მშენებლობის ნებართვა გქონდათ? ეს არის უსაფრთხოების ზომები. უსაფრთხოების ზომებია მიღებული, რომ რაბედაირად გააჩერო არ ჩავარდეს არავის. დასეთ რაბის. ბატონო, ანუ ორი სართული გაქვთ აშენებული და ეგ რა უსაფრთხოების ზომებია? მეორე სართულს რაც შეეხება, ეს არის პირველი სართულის გაგრძელება პოდოდებით გას, მაგრამ გაგრძელება აღარ აქვს. აქაურობის პატრონს რომ ჰკითხო, აქ დღეს არც შენობა დგას და არც მთამდგარა იქამდე. მან იყო დელო, სტორიის იყო რა ადგილი. დელო იყო დოიჭრა რაღაც 10 სანტიმეტრიანი ქედა. რომელზეც მეორედი ჩუზეს რომ გაიტანაოდი, არ გადიტანია, გაკეთებით გადავშალება. უნდა გადეყარა ბაგაჟი და გადაშენებია ბალახი. კომპანია ბიზნეს იმპერიის დამფუძნებელმა 3 ჰექტარი ეკონომიკის სამინისტროსგან აუქციონზე შეისყიდა. მიწა მანამდე ტყის ხელშეუხებელ ფონდში ირიცხებოდა და სტატუსი გაყიდვამდე 2 თვით ადრე მოეხსნა. 2020 წლიდან ბიზნესმენმა გზის მშენებლობა იმ ნაკვეთზე დაიწყო, რომელიც ამ დრომდე სახელმწიფო ბალანსზეა. მისი თქმით, გრანდიოზული მიწის სამუშაოები იმისთვის აწარმოა, რომ გეოლოგიური კვლევა ჩაეტარებინა. სანამ გეოლოგიურ დასკვნას და მშენებლობის ნებართვას მიიღებდა, მთა მოჭრა და უზარმაზარი კონსტრუქცია წამოჭიმა. მისი ბიზნეს ციხესიმაგრე ყვარლის სამების ეკლესიიდან სულ რამდენიმე მეტრში დგას. ბაზილიკას, რომელსაც მე-19 საუკუნეს მიაკუთვნებდნენ. ეს რა გააკეთეს იძახდა ყველა. ეს რა სიმახიძე გააკეთეს, აბა ბატონო და აბა ეს რა გაგვიკეთეს. გამოგიღო ხმა დალოცვილო. ხო, აი მართლა ძნელია. შუა საუკუნეების ქრისტიანული არქეოლოგიის მკვლევარს ნოდარ ბახტაძეს ყვარლის სამების პროექტი ძეგლთა დაცვის სააგენტომ 2009 წელს ჩააბარა. არქეოლოგიური შესწავლის დროს აღმოჩნდა, რომ ეს იყო მონასტერი. მთავარი ბაზილიკის გარშემო სატრაპეზოს, საკრებულოს, ბერების სენაკების, რამდენიმე სხვა ნაგებობის ნაშთებიც აღმოაჩინეს. ილიაუნის პროფესორი ვარაუდობს, რომ ძეგლი აქამდე მიჩნეულზე ადრინდელია. დიდი კარგი მსხვილი კომპლექსი აღმოჩნდა იქ და თან რას თავარია, ეს არის მე-6 საუკუნისა. როგორც არქიტექტურული დეტალებით და კიდევ არქეოლოგიურმა კვლევებმა გვაჩვენა მე-6 საუკუნისაა. ანუ იგივე პერიოდია, რაც ნეკრესის მონასტერი. 2010 წლის შესანიშნავად ჩატარებული რესტავრაცია კონსერვაციის შემდეგ ნოდარ ბახტაძეს იქ სტუდენტები თითქმის ყოველწლიურად ჩაჰყავდა. ერთხელაც 2021 წელს სწორედ სასწავლო ექსპედიციის დროს სამების სერის დანახვაზე სახტად დარჩა. თავზარდაცემულმა რომ ასეთი ის არის ბარბაროსობა და დამახინჯ და იქაურობა თვითონ იმაზე აღარც კი მომივლია ეს ადგილი და ის ადგილები რომ
არქეოლოგიური წყო შეიძლება დაზიანებული იყო იქ, იმიტომ რომ მონასტრის კომპლექსია და კარგი თვითონ ეკლესიამდე არ მიაღწია ამ ჩამოჭრამ, მაგრამ იქ სხვა ნაგებობები ხო შეიძლება დაზიანებული იყო, მაგრამ რაც უკვე გადაყარეს და აღარ არსებობს, როგორ მივხვდებოდი რა დაზიანდა. დიდი ალბათობა არის, რომ არქეოლოგიურადაც იქ რაღაც ნაგებობები მოისპო საერთოდ და გადაიყარა ფენები. უსახურ შენობას დარღვეული ჰქონდა ძეგლის ფიზიკური და ვიზუალური საზღვრები, რომელიც კანონით მკაცრად არის განსაზღვრული და დაცული უნდა იყოს. პროექტში კაფე-რესტორნად მოხსენიებული ნაგებობა ტაძრიდან 100 მეტრშია, როდესაც კანონი ძეგლიდან 300 მეტრის რადიუსში ჩარევას კატეგორიულად კრძალავს. ეს იგივეა ჯვრის მონასტრის კალთაზე, მცხეთას რო გადმოყურებს, ერთი ცათამბჯენი რო აღმართოთ. 50 მეტრზე ახლოს არის და ვიზუალურ დაცვაზე ხო საერთოდ კატასტროფაა, იმიტომ რომ 9 კილომეტრი უნდა იყოს ვიზუალური დაცვის ძეგლი. ეს ხო კულტურული მემკვიდრეობის ოფიციალური ძეგლია აღიარებული და აქ თავისი ვიზუალური და რაღა ვიზუალური კი არა პირიქით ეს ამახინჯებს კი არა ამ ეკლესიას ეს რაც ჩამოიჭრა ეს და გაკეთდა უაზრო რაღაც ტერასა და დამახინჯდა ბუნება. ამის გარდა ეს მონასტერი ისედაც ახლა მთის წვერზეა და დანახვა უნდა და პირიქით უნდა გამოაჩინო და ეხლა უკვე საერთოდ აღარ ჩანს. ანუ დამახინჯდა, ანუ ესე იგი დომინანტი ესე იგი საკმაოდ ლამაზი კონუსის ფორმის მთა, რომლის წვერზე იყო ეს შესანიშნავი ლამაზი ეკლესია, ეს მთლიანად გაქრა. ნოდარ ბახტაძე 35 წელია ყვარლის შუა საუკუნეების ძეგლებს იკვლევს. ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით ვარაუდობს, რომ ყვარლის სამების ეკლესია ნეკრესის გაგრძელება დაშენდა და დიდი ალბათობით ასურელი მამის აბიბოს ნეკრესელის დაარსებული მონასტრის ბერები სწორედ იქ ცხოვრობდნენ განმარტოებით. ალაზნის გაღმა მხარიდან შვენება ხომ კახეთის ჯერ მწვანე მთები, მერე თეთრი კავკასიონი, აი ამ მთების ფონზე ნეკრესის მონასტერი კალთაზე ყოხტად შეფენილი და დომინანტი აი ის იყო სწორედ მანამდე და ეხლა როდესაც გამოიხედავ აი თელავის მხარიდან, წინანდალის მხარიდან, ესე იგი ეხლა ჩანს ეს ჩამოთლილი დამახინჯებული მთა. თან შესანიშნავად ჩანს რომ ეს არის ჩამოთლილი მთა. უცხოელი ტურისტები და კოლეგები რო ჩამოდიან ხოლმე ჩემთან მაგალითად მეკითხებიან ხოლმე რამე კატასტროფა მოხდა აქ ამთას რო დაინახავენ სულ ყველა დარწმუნებულია რომ რაღაც კატასტროფა მოხდა და ნუ სხვა რა გზა ქონდა ჩამოშლილა მთა და ფაქტიურად აი კახეთის მასშტაბით არის ლანდშაფტის და ვიზუალური ეს ულამაზესი წარმტაცი ხედები დამახინჯებული ამ ერთი ახირების გამო. ალო ბატონო როსტომ გამარჯობა. როსტომ სესიაშვილი 2017-2021 წლებში ყვარლის მერი იყო. მისი მტკიცებით, სამების მთის ბიზნესმენს მშენებლობის ნებართვა არ ჰქონია. მას კი არ ჰქონდა უფლებამოსილება ეს ახირება კანონის ძალით შეეჩერებინა. და მთლიანად რომ დამახინჯდა აქაურობა და გვერდზე რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, ამითაც არ შეგეძლოთ ჩარევა? რაც მაქვს ინფორმაცია სამინისტრო და გარემოს დაცვასთან ხანძრულ პერიოდის განმავლობაში სასამართლოები და სამართლებრივი პროცესი მიმდინარეობდა. ნებართვის მისაღებად სამშენებლო ნებართვაზე პროექტიც კი ვერ წარადგინა მაგის გამო, იმიტომ რომ აღნიშნულ მიწასთან დაკავშირებით 2 თუ 3 უწყებასთან ჰქონდა სასამართლო პროცესი. ბიზნესმენმა ყვარლის მერიას პროექტის დასამტკიცებლად გაგანია მშენებლობის დროს მიმართა. მუნიციპალიტეტმაც უკანონო მშენებლობა არ შეიმჩნია და პროცედურებს მიჰყვა. თავის მხრივ მოითხოვა ნებართვა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოსგან. სააგენტოს დამცავი ზონებისა და ურბანული მემკვიდრეობის სექციის ხდომაზე განხილულ იქნა და უარყოფითად შეფასდა ქალაქ ყვარელში სამების ეკლესიის მიმდებარედ შპს ბიზნეს იმპერიას კუთვნილ მიწის ნაკვეთზე კაფე-რესტორნის მშენებლობის საპროექტო დოკუმენტაცია. განხილვის შედეგად აღინიშნა, რომ დაუშვებელია ისტორიულად ჩამოყალიბებული ბუნებრივი ლანდშაფტის მსგავსი სახით ხელყოფა, მით უფრო ტაძრის დამცავ ზონაში. ზუსტად ამ მოჭრილი მთის ძირში გადის ყვარელი-თელავის დამაკავშირებელი ცენტრალური საავტომობილო გზა. კიდევ ამ მთის გვერდით მიდის ილიას ტბისკენ მიმავალი სამანქანო გზა. შეუძლებელია აი ამ ცენტრალური გზების შუაგულში მოქცეული მთაზე სამუშაოები დაეწყოთ, ასეთი ვანდალური სამუშაოები და მუნიციპალიტეტის პირველ პირებს, გადაწყვეტილების მიღებ პირებს, რომლებსაც შეეძლოთ ამ უკანონო სამუშაოების შეჩერება, არ ქონოდათ საკმარისი ინფორმაცია.
სამების სერის მეორე მხარეს, მთაზე, რომელსაც ხალხში კუდიგორას უწოდებენ, მეორე მსგავსი შემთხვევაა. მოკლედ, ესეც კუდიგორის მთის გაგრძელებაა, მარჯვენა მხარე. აქაც მოჭრილია მთა და ფერდიც ჩამოჭრილია. ამ მთის ძირში, ამ მოჭრილი მთის ძირში, სასტუმროს და ღვინის საწარმოს აშენებენ წილოსანები. ქართული ოცნებიდან პარლამენტის წევრის ნინო წილოსანის ბიძაშვილზე, გვანცა წილოსანზეა გაფორმებული აქაურობა. პაბელონის ჭიშკართან გვხვდებათ წარწერა სასტუმრო, მეღვინეობა და რესტორანი. და მედიის არ შეშვებაზე სასტიკად გაფრთხილებული დაცვა. და გაფრთხილებული ვარ სასტიკად რა შემოყარა. რომ ტელევიზია არ უნდა მოვიდეს ახლა. რატო ვიკბინებით თუ რა? სრულყოფილ დიზაინს დეტალები ქმნის. ჩვენს დიზაინზე მუშაობისას ვეცადეთ შეგვერჩია ისეთი მასალები, რომელიც სივრცეს ავთენტურობასა და სითბოს სცემს. ყველა მასალა მაქსიმალურად ავლენს კახეთის ბუნებრივ ფერსა და ხასიათს. წერენ პაბელონის მარკეტოლოგები. მართლაც დეტალებია, რაც ბიზნესის პასუხისმგებლობაზე მიუთითებს. ბუნებრივ გარემოში ასეთი უხეში ჩარევა, მთისთვის მოჭრილი თავი, ლანდშაფტის იგნორირება, ცუდი არქიტექტურა, ხედვის არქონა. კანონი რომ გავალდებულებს, იმ ნარგავების შენარჩუნება ამ წესით კახეთის ბუნებრივი ხასიათის მოფრთხილება კი არა, პირიქით არის ტოტალური არცოდნა ან ტოტალური უგულობა. საბუთებით არ მტკიცდება, რომ აქაურობა ნინო წილოსანს ეკუთვნის და არა მისი ბიზნესების მმართველ ბიძაშვილს. მაგრამ ძნელი დასაჯერებელია, რომ მკაცრად დაცული მწვანე ზონის, ტყის მასივის დაუფლება და იქ მშენებლობის უფლების მიღება ოცნების სპიკერის გავლენის გარეშე შეძლეს მისმა ნათესავებმა. დღეისათვის მოჭრილ მთაზე რკინა-ბეტონით უკვე მოწყობილია საცურაო აუზი. პროექტის მიხედვით აქ კიდევ 6 სართულიანი სასტუმროს მშენებლობა იგეგმება. წილოსანები ილიას ტბის პირას 3 ჰექტარს ფლობენ. იმას, რაც დღეს მათი სამშენებლო მოედანია, ადრე ასევე ტყის სტატუსი ჰქონდა. ეს მამულები 2018 წელს საბაზრო ღირებულებაზე ბევრად იაფად, კვადრატული 5 ლარად იყიდეს. ეს დამახინჯებული ლანდშაფტი კანონის იგნორირების, საკუთარ ბიზნეს მადაზე მორგების კლასიკური მაგალითია. ამის ფონზე კიდევ უფრო ცინიკურად ჟღერს ნინო წილოსანის ეს განცხადება. მაშინ ის პარლამენტში გარემოს დაცვის კომიტეტს ხელმძღვანელობდა. დღეს ბიომრავალფეროვნების საერთაშორისო დღეა და ძნელად მოხერხდებოდა ისეთი ღონისძიება მოგვეფიქრებინა, რაც დღეს არის. დღეს ჩვენ ტყის კოდექსს ვიღებთ და ეს არის სექტორის რეფორმის დასაწყისი. ამით აწლეულების მანძილზე ტყის დაცვის, ტყის მოვლის და მისი გამოყენების მავნებლური პრაქტიკა ქვეყანაში სრულდება და გადავდივართ ახალ ევროპულ სტანდარტებზე. ყვარლის მთებს, პოეტური ჰიმნების საგანს წარსულში ასე ექცევიან ქართული ოცნების ეპოქაში დღეს. თავნებობა, გულგრილობა, კანონის უგულებელყოფა. ყველაფერი ჩანს ერთი მთის ორ კალთაზე. თავის მოჭრა, პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. ველურებად ვჩნდებით პირდაპირ ნებისმიერ ტურისტთან, უცხოელთან, თავი გვეჭრება პირდაპირ ვთქვათ რა.